მეცინათგების განმავლობაში ვეხმარებოდი იმას სამთების მომზადებაში, ერთი ესეთ ჩანთადა სამი შავი ფერის, სადაც სხვადასხვა სახის დოკუმენტები უწყვე, წიგნები და ასე შემდეგ, და მე თვითონ მიიღებდი ხოლმე ამ ჩანთიდან ამ დოკუმენტებს სამინისტროში გასაგზავნ, ასე ვთქვათ, საბუთებს, როცა ვამზადებდით. Და იმ დღესაც, როცა შევხვდით, მე გავხსენე ის ჩანთა, რაღაც დოკუმენტები ამომიღე, გადავხედე, და როცა ჩავდე ეს დოკუმენტები, ჩავდე ასევე ჩამწერი აპარატიც. Და როცა შევხვდით შემდეგ უკვე სამინისტროს შეხვედრის შემდეგ, ისევ გავხსენე ის ჩანთა, ამოვალაგე რაღაც საბუთები, რაღაცების ქსეროქსი უნდა მეთქი უთხარი და ეს ჩანწერიც ამოვიღე. Მე შემდეგ დაურეკე ისევ ზვიად მიმინაშვილს, როდესაც ეს ჩანწერი მომისმინე და თქვა რომ მოსულიყო ჩემთან ოფისში და მას შემდეგ უთხარი რომ მე ჩაუდე ჩანთაში ჩანწერი აპარატურა და შესაბამისად ეს მტკიცებულება მქონდა სამინისტროს წარმოადგენები თუ რას თხოვდნენ მას. Ძალიან ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდა, ძალიან დაიბნა. შემდეგ დაურეკე ტატო შავშიშვილს და უთხარი რომ მე მქონდა მთელი იმ შეხვედრის განმავლობაში რასაუბარიც მიდიოდა ეს ჩანაწერი ხელში. Ძალიან დაიბნა თავიდან, მითხრა რომ ამით მე ძალიან ცუცაფნის უკეთებდი ზვიად მემინაშვილს, რომ განადგურებდნენ მასაც და მის ოჯახსაც. Adamez ჩანაწერი არ უნდა გამომექვეყნებინა და არ უნდა გამომეყენა.